Magasalmebit tie jize, Rusets Sakartvelos 2008 წლის აგვისტოს ომიდან 12 წელი გავიდა. შეიარაღებული კონფლიქტის შეჩერებაში თითქმის მთელი ევროპის ხელმძღვანელები იყვნენ ჩართულნი. როგორც მოგვიანებით სახელმწიფოს პირველი პირები აცხადებდნენ, სწორედ ამ ერთობამ და საერთაშორისო თანამეგობრობის აქტიურმა მობილიზებამ მიხსნა საქართველო რუსეთის სრული ოკუპაციისგან. ყველაზე დიდი როლი კონფლიქტის მოგვარებაში საფრანგეთის ყოფილმა პრეზიდენტმა შეასრულა. Akamde საზოგადოება მხოლოდ ოფიციალური მხარე იცოდა. 12 წლის შემდეგ ნიკოლას სარკოზი 500 გვერდიან წიგში ქარიშხლების დრო კულუარულ ინფორმაციას ასაჯაროებს. Ეს იყო ჩემი პირველი ქარიშხალი ევროკავშირის პრეზიდენტის რანგში. Ასე აფასებს სარკოზი აგვისტოს ომის ქრონიკებს. წიგნის ეს ფრაგმენტი იმჟამად საფრანგეთში საქართველოს ელჩმა მამუკა კუდავამ თარგმნა. Ყველაზე საინტერესო საფრანგეთის პრეზიდენტის მიერ შედგენილი 6-პუნქტიანი გეგმის ნაწილია, სადაც სარკოზი პუტინს მოუწოდებდა რუსული ჯარების საქართველოს ტერიტორიის 80%-დან გაყვანის შემდეგ სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის ტერიტორიების მომავალი სტატუსის საერთაშორისო მოლაპარაკებების დონეზე განხილულიყო. Putin'i დასთანხმდა, როცა ვუთხარი, რომ ჩემი იდეა იყო მომავალში გამართულიყო მოლაპარაკებები ჟენევაში ქართველებსა და რუსებს შორის, რათა შეთანხმებულიყვნენ ორი პატარა რეგიონის საბოლოო სტატუსის შესახებ. მოგვიანებით მიხეილ სააკაშვილმა ეს პუნქტი ამოიღო. გენერალ ამირან სალუქვაძის თქმით, თუ რას ემსახურებოდა ამ პუნქტის ამოღება, დღემდე ბუნდოვანია. ვიდრე თავად სააკაშვილი აღიარებდა და სარკოზი მოჰყვებოდა ამ პუნქტის ამოღების შესახებ, დადიოდა ჭორები: მეც ასე მოყოლით ვიცოდი, რომ როდესაც მედვედევისათვის უთქვამს სარკოზს, რომ სააკაშვილმა ეს პუნქტი ამოიღო, გაკვირვებულ მედვედევს უკითხავს: თვითონ ამოიღო? გაუკვირდა რუსეთს, აცხადებს სალუქვაძე. როგორც აღმოჩნდა, ომის დაწყებამდე ივნისის თვეში მიხეილ სააკაშვილსა და რუსეთის მაშინდელ პრეზიდენტს დიმიტრი მედვედევს შორის არსებობდა მიმოწერა, რომელიც გასაჯაროებული არ არის. მიხეილ სააკაშვილმა მედვედევს 2008 წლის ივნისში წერილი მისწერა: თვითონ აღიარებს. ამას მოჰყვა მედვედევის პასუხი სააკაშვილისადმი, რომელსაც არ ასაჯაროებენ. მედვედევი სააკაშვილს თბილისში ჩასვლას თავაზობდა ვიზიტის განხორციელებას, რაც არ მომხდარა. სააკაშვილი თავის წერილში ბაზების დაკანონებას გარკვეული ვადით, აფხაზეთის გავლენების ზონებად დაყოფას, ტოლვილების დაბრუნებას და ბევრ ამას თავაზობს, თუმცა მედვედევის წერილის შინაარსი დღემდე უცნობია, აცხადებს ამირან სალუქვაძე. სააკაშვილს თანამოქალაქეების ეროვნულ გრძნობებზე მოქმედება სურდა. სამაგიეროდ კი მხოლოდ რუსული დათვის გაღვიძება მოახერხა. მისი ბუნაგში დაბრუნება სასიამოვნო საქმე არ იქნებოდა, წერს საფრანგეთის ყოფილი პრეზიდენტი მემუარებში. Და ბოლოს და პარადოქსულად, ჩემი ნდობის ურთიერთობა რუს მართველებთან თვალშისაცემად კომფორტული, მეტიც გაძლიერებული გამოვიდა. პუტინმა სიტყვა შეასრულა: ჩვენ შეგვეძლო და ვალდებულებიც ვიყავით ამიერიდან ნდობა გქონოდა მათი, წერია მემუარებში. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერე და არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.